უცხოეთში მცხოვრები ქართველები 2012 წლის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის პროცედურის გამარტივების მიზნით ინტერნეტში განთავსებულ პეტიციაზე ხელმოწერებს აგროვებენ. საგარეო საქმეთა მინისტრის ბრძანების მიხედვით საზღვარგარეთ მყოფი საქართველოს მოქალაქეები ვალდებული არიან წარუდგინონ საკონსულოს საცხოვრებელი ადგილის დამადასტურებელი დოკუმენტები და ამასთანავე ვალდებულები არიან მიუთითონ უცხო ქვეყანაში ყოფნის სამართლებრივი საფუძველი. საკონსულო აღრიცხვაზე დასაყენებლად მსოფლიოს აბსოლუტური უმრავლესობის ქვეყნების კანონმდებლობების მიხედვით საკმარისია მხოლოდ მოქმედი პასპორტის წარდგენა, ასხადებენ პეტიციის ავტორები. ემიგრანტები მოითხოვენ მინისტრის ბრძანებისა და იმ კანონის გაუქმებას, რომლის მიხედვითაც მოქალაქე, რომელმაც არ გაიარა საკონსულო აღრიცხვა საზღვარგარეთ ყოფნისას, ორი წლის განმავლობაში ერთმევა საქართველოს მოქალაქეობა. ხელმოწერების შეგროვება დაიწყეს საბერძნეთში მცხოვრებმა ემიგრანტებმაც, რომლებიც მოგვიანებით ხელმოწერებს საქართველოს ელჩს გადასცემენ. Ორეთრის წინ ხელმოწერილი 173 ბრძანება ბატონი საგარეო საქმეთა მინისტრის მიერ, რომელიც ითვალისწინებდა საკონსულო რეგისტრაციების წესში ემიგრანტებისთვის შეღავათის მიცემას, ფაქტობრივად არანაირად არ ცვლის ემიგრანტების მდგომარეობას საკონსულო რეგისტრაციასთან მიმართებაში. ამ ბრძანებულებით კიდევ უფრო გართულდა ემიგრანტის მდგომარეობა, რადგან დღეს უკვე ბრძანებულებებით ადგილზე მიეცათ კონსულებს გადაწყვეტილების მიღების უფლება, რასაც მიიღებენ და რასაც არ მიიღებენ.